Тварзе 31 წლის წინ დაკარგული საბჭოური წარმოების აპარატი ლუნახოდ ორი იპოვეს. აღმოჩენის ავტორი კანადის უნივერსიტეტის პროფესორი ფილ სტუკია. მეცნიერის მტკიცებით მან სუსტად იცის აპარატის გაჩერების მიზეზიც. Миси версии тварезе мосиаруле аппаратის შემთხვევით ერთ-ერთ კრატერში შევიდა, სადაც მისი რადიატორი გრუნტით გაივსო. ამან ძრავის გაჩერება გამოიწვია. Мосиаруле მოწყობილობა მთვარეზე 1973 წლის 16 იანვარს ჩაიტანეს. ექსპერტების განცხადებით ეს საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ექსპედიცია იყო. 4 თვის მანძილზე აპარატმა მთვარის ზედაპირის 86 პანორამა და 80000 ფოტო გადაიღო.